გზები და მაგისტრალები კომფორტული და თანამედროვე ცხოვრების ხერხემალია. მაშინ წლების განმავლობაში ვრწმუნდებით, როცა ქვეყნის ერთი წერტილიდან მეორეში სწრაფად და მარტივად გადაადგილებას ვახერხებთ. Ამ დიდი სურათის ნაწილია ბათუმის შემოვლითი გზის გახსნაც, რომელიც ქალაქს სრულად განტვირთვა სატრანზიტო მოძრაობისგან. ბათუმის შემოვლითი გზის მშენებლობის პროექტის ფარგლებში აშენდა 14 კილომეტრიანი ორზოლიანი ასფალტ-ბეტონის გზა, რომელიც მოიცავს 4 ხიდსა და 5 გვირაბს. Ram nișnolobisa este proiectul de care vrăsia chlebiu dăuți să dezbis mi martule, pentru că nu este Maria Sabat, am avut dezbis departamentul de schimbare Gheorghe, care te-a mai găsit amabil, bătând Gheorghe, mă duc că dați mai și monat cele obișnuite. Cu ce salmă bine, mi-e salmă მნიშვნელოვანი ორი პროექტია, რომელიც ჩვენ განვახორციელეთ ბოლო 10 დღის განმავლობაში, ეს იყო კახეთის 35 კილომეტრიანი მაგისტრალი და გუშინ უკვე გავხსენეთ ბათუმის შემოვლითი 14 კილომეტრიანი მაგისტრალი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თავის თვალსაზრისით. ეს არის შემადგენელი ნაწილი იმ დასავლეთი აღმოსავლეთის მაგისტრალური გზისა, რომელიც მთავარი პრიორიტეტია საავტომობილო გზების დეპარტამენტსა და ჩვენი ქვეყნისათვის ამ მაგისტრალის განვითარება და ზოგადად E-60-ის განვითარება და ბათუმის შემადგენელი, ბათუმის შემოვლითი მონაკვეთი, მისი შემადგენელი ნაწილი და ერთ-ერთი მთავარი ნაწილია ასევე. ეს არის პროექტი, რომელიც ხელშეუწყობს და განტვირთავს ბათუმის იმ ტრანზიტული მოძრაობიდან, რომელსაც ბათუმი ამ ბოლო პერიოდში უკვე ძალიან მრავლად იყო და ინტენსივობა ძალიან მომატებული იყო და ფაქტიურად სატრანზიტო მოძრაობა უკვე ბათუმის ცენტრალურ ქუჩებში, რომელიც მიმდინარეობდა გადაერთვება აღნიშნულ 14 კილომეტრიან მონაკვეთზე, ეს დამატებით შესაძლებლობა ასევე ბათუმისთვის, რომ ასე ვთქვათ, გამონაბულქვი ის ემისიები, რომელიც გამოიყოფოდა ქალაქ ბათუმში ამ სატვირთო გადაზიდვების დროს, ესენიც უკვე მოიკლებს და ნაკლები იქნება და ზემოქმედება გარემოზე ნაკლები იქნება და რა თქმა უნდა დიდი ეკონომიკური შესაძლებლობაა ზოგადად ჩვენი ქვეყნისთვის და კი ბატონო, ეს გზა ერთ-ერთი ხსნაა და ესე ვთქვათ, შემსუბუქება იქნება თუ არა მაგალითად აქტიურ ტურისტულ სეზონზე ბათუმში საშინელი საცობები, ეს ყველასათვის ცნობილია. როდესაც ქალაქი განიტვირთება ამ სატრანზიტო ფუნქციისგან, შესაბამისად ქალაქსაც შეიძლება ეს მალე დაეტყოს. რა თქმა უნდა, გუშინაც იყო გაცხადებული, რომ დაახლოებით 53% სატრანსპორტო საშუალებისა, რომელიც გადიოდა მახინჯაურიდან ბათუმის მიმართულებით და სარფისკენ, დაახლოებით 53% ავტოსატრანსპორტო საშუალებების გადაერთვება უკვე ბათუმის შემოვლითზე და რა თქმა უნდა, ეს პროექტი და ეს შემოვლითი გზა განტვირთავს მას და ხელშეუწყობს ბათუმში ტურისტული სეზონის პიკურ სეზონში, როდესაც პიკი არის ბათუმში, რა თქმა უნდა, ხელი შემწყობი იქნება და ნაკლები ზეწოლა იქნება უკვე ბათუმის ცენტრალურ ქუჩებს. Დაანონსდა ბათუმის არფის გზის მშენებლობა. Ai ამ გზის მნიშვნელობაზე რომ გითხრათ, როდის დაიწყება მშენებლობა, რა ეტაპზეა ზოგადად პროექტი და რა დატვირთვა ექნება მას? Ჯერ ბათუმის ირგვლივი ტრიალოთ, მერე მოგავედავდეთ. Ბათუმის სარფის მონაკვეთიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მონაკვეთია. ეს არის გაგრძელება უკვე იმ მონაკვეთისა ბათუმის შემოვლითსა, რომელიც ხელვაჩაურში დაიწყება და დამთავრდება სარფის მონაკვეთზე. ისიც ძალიან დატვირთული მონაკვეთი არის, იცით რომ აღნიშნული მაგისტრალური გზა, რომელიც ეხლა გადის, ეს გადის სარფი გონიო კვარიათის მონაკვეთს. იქ პროექტი უკვე დასრულებულია და ჩვენ იმედოვნებით, რომ მომავალ წელს უკვე აღნიშნული პროექტის განხორციელებას დავიწყებთ. 7 კილომეტრ და 600 მეტრიანი გზა შენდება, გვირაბი შენდება, ასევე დამატებით კილომეტრ ნახევრიანი ხიდი. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, დიდი პროექტი იქნება, რომლის განხორციელება ჩვენ მომავალ წელს აქვს უკვე დაგეგმილი და ალბათ დაახლოებით 2000 ბომდენო 4 წლის განმავლობაში აღნიშნული პროექტი დასრულებული იქნება. კი ბატონო, მალე დაიწყება ქობულეთის შემოვლითი გზაც. Ai ram განაპირობა ამ პროექტის და ამ საჭიროება, ეს რო აღვნიშნოთ. ქობულეთის გზა, როდესაც თავის დროზე იქნა აშენებული, ის იყო გათვლილი მის ინტენსივობა და მაშინ იყო გათვლილი ზუსტად 14000 მანქანაზე. Უკვე ინტენსივობა მომატებულია ჩვენ არ ყოფნის. Რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ინტენსივობა მომატებულია და დავიწყეთ უკვე ფიქრი, ვინაიდან ყოველწლიურად მზარდია სატრანსპორტო საშუალებების, ესე ვთქვათ, რეგისტრაცია, ყიდველუნარიანობა, გაზლია
მოგვიწია და სატრანსპორტო საშუალებები იმატებს საქართველოში და ზოგადად გადაზიდვებიც იმატებს, ამიტომ რა თქმა უნდა უკვე ეტაპობრივად ვიწყებთ ინტენსივობის დათვლას და შესაბამის პროექტების განხორციელება იქ სადაც საჭიროება არის. ქობულეთის შემოვლითი გზა არის ზუსტად ეს მონაკვეთი დადგა იმის დრო, რომ აუცილებელია ქობულეთის შემოვლით გზას გაუკეთდეს კიდევ დამატებით ორზოლიანი გზა. Inaidan uca intensivoba imateps, mzardia intensivoba, mzardia nakadebi, tvitrubuna, sakartveloshi, amito dadga Jerry, imisa da motkhovnileba imisa rom, gavaketot pirvelikshi proekti, mivdinareobs uke saprojekto samshoebi, pirvelikshi tekhnikur ekonomikuri klevaketteba, asve proektirebia mivdinareobs da uke rodesats proekti dasrundeba da es ikneba albat momoatsos uke davitsqebs satendero protsedurebs da autsilebat kobuletis shemultis gzas, autsilebat damatebit urzuliani gza ashendeba. Ki batono. Mod de ha, să vedem să cartul să vedem cum e cu ahet mărtul, abit mim din are procese, abit rodis da srul deba, da s-a interesat la god de hișe mobilitic, zis pșe de bobo de stăiți, ca da ra efectiv neba mas regionistus. Să zgadoibem cargatic, ci trebuie ceni tavari, amocana, da ceni cu ehnis prioritete, BRE, s-a axat infrastructuri zgamita reba, sustat sami mim mărtul, abit s-a zis, tesaris, tasauleti, agmusauleti, samcretic, stiloeti. Dacă ahetis mi-am artuleba, ahetis mi-am artuleba, ze zorim nișoane proiecte de avasulet, este po zapuși 30 km, ani bakucihe, suntem acuati, romeli ce m-a generat în Tbilisi, bakucihe, lagodehi, Azerbaidjan, Sasuis, Sairtașovis, Ogzisa, da, zapuși da, on tare 30 km, ani monacuati de Gausenda, Echlahans, Gausenit, ugo, uzat 50 km, ani monacuati, Sairt Tbilisi, Sagaregius, monacuati, romeli ce. Otxoliani, განათებული, კომფორტული, ასევე ვაგრძელებთ სამშენებლო სამუშაოებს 17 კილომეტრიან მონაკვეთზე, ეს არის უკვე საგარეჯო ბადიაურის მონაკვეთი, შემდეგ უკვე დაგეგმილი გვაქვს, რომ გავაგრძელოთ უკვე ბადიაური ჩუმლაყი და ჩუმლაყი ბაკურციხის მონაკვეთი და მთლიანობაში ასევე დავიწყოთ წნორი ლაგოდეხის მიმართულება და ლაგოდეხის შემოვლითი, ეს თქვენიცით რომ ჩვენ გაცხადებული ქონდა მთავრობას 10 წლიანი გეგმა და ამ 10 წლიანი გეგმის ფარგლებში ჩვენ ვახორციელებთ ეტაპობრივად ყველა ამ პროექტს და პირველი რაც გვინდა რომ დავიწყოთ ეს არის ლაგოდეხის შემოვლითი გზა, იმიტომ რომ ლაგოდეხს ქალაქ ლაგოდეხში გადის ცენტრალური მაგისტრალი, საერთაშორისო მაგისტრალი, ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ რომ წნორი ლაგოდეხის შემდეგ წნორი ლაგოდეხის მიმართულებაზე პირველი რასაც გავაკეთებთ ეს იქნება ლაგოდეხის შემოვლითი და მე ეტაპობრივად გამაგრძელებთ უკვე ამ სამუშაოებს. ასევე კახეთის მიმართულებით თუ ვისაუბრეთ, აუცილებლად ეს არის დაგეგმილი უკვე გურჯაანი თელავის მონაკვეთის მშენებლობა, რომელიც უკვე ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობის გზა არის, ვინაიდან დღეს თუ გურჯაანში ჩასვლა, თელავში ჩასვლა ჭირდება დაახლოებით 2 საათ ნახევარში, როცა დასრულდება თბილისი თელავის მაგისტრალური გზა უკვე ეს და გურჯაანი თელავის გზა უკვე 2 საათ და 20 წუთში იქნება შესაძლებელი. კი ბატონო. Gzebze de magistrale bzeru sau brot, și uzele bele ca gverdia uarot, ricot, scho, mai. Ai dat sfântul tău, acolo e ricot, imuna cu odzer, riscam să-i trăiesc ce a petele e hogza. E imuna cu odzer, dasul glebuli, au găsit amșene, au găsit amșene, au găsit amșene, au găsit amșene, au găsit monitoring și de gata, am ucegat gol, mețului procese, tun za vide, au nici noroi, mețului procese, iar azi zargă, am intervenit, mețului, iar zamusul, vreau ce nici ne voda. Gargoul țilat, mețului procese, șașrueba, am dat tau izroze ce înceau atarit clubi, tau izroze gau achetet proiecte, gadau itanet gza, gau așenet hidebi, imisat vis romuz rauba, șezude, romuz conda, moguix na dat rez dreu, tricoțe, dinare, sam ceule, bruat muz rauba, șeuz gudavat, am dat escola pe ce în tau izroze gama hurțile, te ihlau cu ic. Și să vă mișa proiectul gada scotile, vitei, proiectul gada scotile, vitei, mobzorul meu, უკვე სამუშაოები დავასრულეთ, გვაგრძელებთ აქტიურად რიკოტის მონაკვეთზე სამშენებლო სამუშაოებს, უახლოეს დღეებში უკვე ჩვენ რიკოტზე კიდევ დამატებით 12 კილომეტრიან მონაკვეთს გავხსნით და მთლიანობაში მე მინდა თქვა, რომ ძირითადი ნაწილი რიკოტის სამშენებლო სამუშაოებისა უკვე წელს იქნება დასრულებული. კი ბატონო, ცენტრალურ მაგისტრალებს გავცდეთ და ცოტა შიგნით შევეხედოთ, აი განსაკუთრებით მთის გზებზე როცა არის საუბარი, ტურიზმის განვითარება ამ რეგიონების გარეშე, ან ამ მიმართულებების გარეშე ცოტა რთულა წარმოსადგენია, როცა მთაზე ვლაპარაკობ და ტურიზმის განვითარებაზე საუბრობ და ამიტომ პირველი რაც ჩდება კითხვა, როდის დასრულდება თუშეთის გზის რეაბილიტაცია? Tușetis, ce nu a câtept, 73 km-ani monacuetia, ez aris
umalo tușetis mimartuleba, da ce însamuz da 100 km gzasuket, însamuz da 5 km gzasuketet, sa reabilitație însamușar, sa idanat ruamuna cu teta da copili, pirueli 22 km ani gza ikneba, asfalti sapariani, holodana ce nu gruntovani, activurat mim dinareus, sa reabilitație însamușar, pa activurat ak mim dinareus, gziz ca un job este, visul sa toi vizda, gziz ca un job este, însamușar, vremenit, oița sa gzebiz ca uțelat gapartove bas, utrazovani, bagire bis, tam sau bagire bis, ce neblobas, helonul în agebo bis, am ce neblobas, practic urat sam ce neblobas, am ușor pirvel monac, ce ta sule bis, eta vzea dacă e asfalto, sapari sam ușor din areos, holon tlianu bași, eta pa obruiată, ori vom de nou, ori să-l gamă bași guac, da gegmili, vine aident cu anici troic, zalean reliepi, zalean da climaturi pirobe, iar bazil sunt sa șoleba, so, teletorme titui zgamă bași bimușaot, Unsa, sam șeni obu sam șeni obu din are, sa reabilitație sam șeni obu din are, da, am de noi uriți zgam oba și etapa privat, ikne va sulat, tu șeti smim atul, da, sulat. Da, polos robtkot, premier Mahsina, sa arcim pe romemis Argenisas, de da halaki, și mu sa sulat, gasa sulat, automagistralis, se robtkot, șeni obu, ba ira, mu ne coet sebze, sa ubari, rog, prometi, guit, hrăb. A care este tvili se zaurive gasa sulat, rogot sa armus aleti sulat, mu se vede sa aleti sulat, hridan, sa zlilos, șemul lit. Gza, romelic proiecti rebaugă, da, sule bulie, da, ce înguine, rob, mama, alțe, sa gnișumli, sam șene, bu sam șe, videau, îți potim, da, tu ai nicitroi, urivem, ona, cu etere, gost, filisis, da, sa uleti spima tuliba, se vei acum sa uleti spima tuliba, sa lien dat virtulia, u ca intensivă, sa lien mama te bulie, da, nakadeps, da, se vei cote, sa transporto, coanze, bibe, gara, tare, ben, amito, lilus, șemulitis, da, ce bau, pe mama, alțe, scuinde, da, uiți pot, a se vei amzadet, și să mă mișc proiectul cu e dasaulet și mimatulevit, filisis gasaulet, gasaulet, cutrit, romis dasaulet, bișem de gasaulet, agnișul proiect, izgan hoție levat, cum de rudau, izgot, dar trianul bașim, o vorbă, problem, marat, scol, tis, te da calax, ud gaz, rugut, armusaulet, izgasaulet, dasaulet, scuzan, zalean intensiv, un gasa cu trebuie, zapus și ei nici neva, da, se rog ca ceabat cu iris, pe rege, ce vine de intensiv, internet, mama te bulie, da, s-a transportat sa șoale, s-a cadet, internet, gaz din liero, uci, s-a se rog, picurs drus, gatareba, s-a transportat sa șoale, s-a mulțumit, s-a schimbat, a agnișul, urive, mi-a martuleba, dați pe ulibe. Kibatonu, talent din Madluba, s-a automobilul zebis departamentul, s-a schimbat, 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 s-a sch